ეთიცოთ თით რა დარბას თოს იჩუმეს თქვენ შეგვიწყვეთხელი რომ ეს ხტომა მივიყვანოთ ბოლომდე საკრებულოს წევრი ითხოვს განცხადების გაკეთებას და ვალდებული ვარ ჩვენ წევრები და ალბათ თქვენ რომ მოусმინოთ გისმენთ ბატონო კოლეგებო ასე საზოგადოება ყოველთვის მომდა მოგილოცოთ კევანდებდა და მინდა განცხადება გავაკეთო და ახლავად მე ჩემს მიმართ აღზრუნა სიტყვის სამართლის საქმე ყოველთვის ცნობილია და ნათელია დღესაც მიმდინარეობს სასამართლო პროცესები მიუხედავად ამისა მე გახლავარ საკრებულოს წევრი ჩემს მიმართ ამჟამად მიმდინარეობს სატელეფონო ეწოლები რომ მე დავტოვოს ხდომა მაგრამ მე არ დავემონები არცერთ გუნდს და არცერთ ძალიან ხოთ ერთი წუთით მე მინდა ძალიან მოკლე გამოვეხმაო რომ მსგავსი პატარა კაცების მოსაზრებებს და მსგავსი პატარა ადამიანების აქციელებს ყველა საკრებულოს დეპუტატი აბსოლუტურად ყველა საკრებულოს დეპუტატი არის მის გადაწყვეტილებაში თავისუფალი და არავის არ აღარცებს თუნდაც ვიგინდარას ვიღაცას მიწეროს დააშინოს დაემუქროს და მსგავსი გადაწყვეტილება მიიღოს მე ჩემი მხრიდან და ჩემი კოლეგები ის ღირსეული ხალხი ვინც აღვზივართ შენ გვერდითა ვარ და სიმართლის და სამართლის გვერდითა ვდგები მთელი ცხოვრება კანონის ძალით კანონთან ყველათან ასწორებად კანონს გარეთ არავის არ აკუპლება ვინმე ცხოვრებაში ზედმეტად მთელი აფათუროს მადლობა ეს კალაკოჩი მდინარეობდა საკრებულოს ახალი მოძრაობის ხრომა მე გახლავართ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და ჩემს მიმართ მდინარეობდა სატელეფონო ეწოლები მოგახსენეთ რომ ჩემს მიმართ აღსრულია სიცხლის სამართლის საქმე რომელიც მდინარეობს უდგვის საოლქო სასამართლოში სასამართლო პროცესი გრძელდება და იმის და მიუხედავად რომ მე ვარ საკრებულოს წევრი ჩემს მიმართ კონდათ ეწოლები რომ თუ მე არ დავტოვებდი სტომას ჩემს მიმართ განხორციელდებოდა უფრო მკაცრი სასჯელი რასაც მე არ დავეთანხმე და ჩემი პრინციპებიდან გამომდინარე, დავდექი იქ სადაც საჭიროა, სადაც ქალაქს ჭირდება. თუ შეგიძლიათ დაასახელოთ ვის მიერ ხორციელდებოდა ვინ იყო ამ ზარების ქართული ოცნების წევრი ბატონი ზურაბ ჩაჩუ